აზერბაიჯანის სომხეთის საზღვარზე ამ დროისთვის ცეცხლი შეწყვეტილია. სომხეთსა და აზერბაიჯანის ომიდან ერთი წლის თავზე მხარეებს შორის შეტაკებების სამშაბათს დაიწყო. ორივე ქვეყნის თავდაცვის მინისტრებმა საბრძოლო მოქმედების დაწყებაში ერთმანეთი დაადანაშაულეს. სომხეთის მთავრობის განცხადებით არიან დაჭრილები და გარდაცვლილები, თუმცა ზუსტი რაოდენობა ჯერჯერობით უცნობია. ჩვენი საერთაშორისო მოკავშირეების დუმილის ფონზე აზერბაიჯანმა და მისმა მომხრეებმა აგრესიული ქმედებები გააგრძელეს. ჩემი შეფასება ცალსახაა. აზერბაიჯანი და მისი მხარდამჭერები საფრთხეს უქმნიან ჩვენს სუვერენიტეტს, სახელმწიფოებრიობას და დამოუკიდებლობას. აზერბაიჯანის მთავრობის განცხადებით შეტაკება ქალბაჯარსა და სიუნიქის რეგიონების მახლობლად მოხდა. მათი განცხადებით დაუგეგმავი სამხედრო ოპერაცია სომხების შეტევის პასუხი იყო. სომხეთის სამხედრო დანაყოფების შეტევების შესაჩერებლად ჩვენმა დანაყოფებმა ქალბაჯარსა და ლაჩინში თავდაცვითი საბრძოლო ოპერაცია წამოიწყეს. თავდაპირველად მოწინააღმდეგეს გადაადგილება შეუზღუდეთ. მათი სამხედრო არტილერია დაზიანდა. ოპერაციის შედეგად სომხური ტანკსაწინააღმდეგო სისტემა განადგურდა. რეგიონში სიტუაცია კვლავ დაძაბულია. ეს პირველი საბრძოლო მოქმედებებია 2020 წლის შეტაკებების შემდეგ, რომელიც რუსეთის შუამავლობით დადებული სამშვიდობო შეთანხმებით დასრულდა. მთიან ყარაბაღის კონფლიქტს 10 წლეულობის განმავლობაში ათასობით ადამიანი შეეწირა. 100 ათასობით მოსახლე კი დევნილად დარჩა.